Urmăși mădulba, se tîțărgenistuiș, cuala calbatons vulotav drevandel dres, dedis dresat sta drevandel dresat calta dres, jamtelobaski surubt da, cuala nai calor bedniere, bas minda calbatons se calașani de ce mi urmăși pativis tema da udastoro mi vulotso iubile da. Cam o cată de alien didi sicuarului da credi movi caro misi guatlis misi ojachuri da iradar misi guatlis tineșe cartuli literaturi tineșe minda gîți fratrom chems plevas robert calbaton manino magnișna te nașlav chemi studentis sociologiuri cam o kitva romelit chemi lecție bisșemte că sânne nașijă cazia romelit chemi lecție შემდეგ ქართული ხალხური მუსიკის შემსრულებლობის შესახებ დაინტერესდა და გადაწყვიტა ჩაეტარებინა კვლევა რომელიც ორიენტირებულია ქალთა ფოლკლორის გარშემო დღეს არსებულ პრობლემებზე, მათ დადგენაზე, მათი გადაჭრის გზებზე. ამ მიზნით მან შეადგინა კითხვარები ორი კატეგორიისთვის, მსმენელებისა და მომღერალოდვარებისთვის და ჩემი მოხსენების ბოლოს ის წარმოგვიდგენს თავისი კვლევის შედეგებს და გარკვეულ დასკვნებს, რომლებამდეც ამ კვლევებმა მიიყვანა. Ახლა წარმოვიდგენთ ჩვენს Nașvam scârtul cântat tradițiile muzicale de folclor, mi-ore ulișim strule blabis probleme bi. Magazine, băt, ce mi colabis spero, terita dat sunori muzicale de folclor, gâhlat da. Ezaris pact obrivat irulin steluba, rodisat sai sunetis parble scăvtiti da. Ragața scuat tematica, tematicit da vi interesi. Ne tavat gâhlavart magazine, băt cântă folclorii ansamblu nani nast evri. Da, izgamot stileba romelic da migrauda tchutmet liani tchutameti periodis ganmavlobashi ragat snairat aseve aiz sagani romelic me teatralushi randeni metelia mimhaus aiam qola perma gadamatsqatina da mibitsga da dama interesa საბოლოოდ მან ამ ყველაფერმა მიიღო ასეთი მოხსენების სახე ძალიან მკაცრად ნუ განვშით სად ვარ კი პასუხოთ კითხვებზე თუმცა მე თვითონ ვაგრძელებ ისე უკვევას ჯერ კიდევ და ყველაფერზე შესაძლოა დაბეჯითებით პასუხი არ გქონდეს მაშასე როგორც ცნობილია ერთი წუთი სკრინს გავაზიარებ Gazi arda, ho? Kartul kalta tradițiuli muzicauri folkloris meoreuli shemsruleblobis problemebi. Როგორც ცნობილია, მსოფლიოს თითქმის ყველა ხალხის და მათ შორის ქართველთა ყოფაშიც ოჯახის მარჩენალი მამაკაცი იყო. Nadiroba, mițis da mușoaba, hna, tesua, lecua, margula, tohna, urzni, surua, glinis, da, ene, bada, se șende, sahlis, șene, basim, zimisat, eva, sahal, hotresa, saule, bismartua, makroba, uroba, sufris, gazola, da, gazola, holocire, ceamunatoalia, mama, ca să o vădre, uris, acmianobisa. Ce să bami sa, halful muzica și romelit, halfis, opis, tradiție, vis, psophodolobis, camozahilia, mama, ca sta repertuari, didim, rava, guarobitat, armat, genili. Bunăbrivia, randinedat mraval funcțiuri, ca mama ca psihologul urtshore, bași, internet mraval perovani, ca misak mianu bastan da kaushi rebuli folklorul inimușebi. Mama ca sta repertuarși, žanrul mraval perovani bastan ertat, samonadiro, romisak, autoritualuri, mahruli, supruli, samplovi, arudasfa, sahezia șesulebis formata mraval guarobat, solo, sagundo, trio, trio, gadadzahilit, saper, huloda, asešendek, hmatat embruli peradone bastan, didari muzicaluri gamam sahol. Garda amisa, mama ca sta simgherebis didi nacieli mravalhmiania. Uprometit, mravalhmianu vam ganutarebis umaglesim cvervals, soret mama ca sta repertuarși miacția. Rachecheba, kalta autenticur sa simgherul repertuarși, kalta copis, mati mokrzalebuli sakmianu bis gamuzahili iqo.
Kalebi umtavresat bavshobis movlit, ojakhis gatskholita da khelsakhmit iqven dakavebulni. Monatsileobnen glovisa da amindis martvis ritualebshi da sakhalkho dghesasstavlebshi. Shesabamisad mati repertuari mamakatsebtan shedarebit zhanruli sinqirit khasiatdeba. Nanebi, yamnanebi, egret tsodebuli sakhelsakhmeo simgherebi, tirilebi amindis martvis simgherebi. Socialuri funktsiidan gamomdinare mati didi natsili ertkhmiania. Mravalhmiani nimushebi martivi, sada da mokrtsalebuli muzikaluri gamomsakhvelobit khasiatdeba. Procentuladats khalta simgherebi mamakasta simgherebis titkmis mkholod meotkhets shiadgens. Fikrob tskhadia, rom qoveliwe zemotkmuli gakhlavt ert-erti mtavari mizezi imisa, rom avtentikuri folklorii scenaze atanis procesi, prioritatea mamakatsa repertuarii simgherebs mienica da pirveli sashemsrulebl kolektivebits mati monatsileobit shedga, magram es arnishnavs rom sasceno shemsrulebobis istoriashi ar iqvnen khalebi. Maro da Ekaterine Tarkhnishvilebi, Ana Vardiashvili, Maria Marjevnishvili, Lubada Vera Shelegiebi, Zhenia Shavishvili, Tina Jinjaradze, Zinaida Bersenadze, Zhuzhuna Babilodze, Atato Beburishvili, Margalita Sadradze, Eter Gordeladze Erkomaishvili, Marikam Dinaradze Siharulidze, Tereza Bolkvadze, Tamar Kakachia, Elene Chobavria, Khioni Akobia, ez mtsire chamonatvalia kartveli khalebisa, romlebats metad saintereso da mnishnolovani tsvlili sheitanes meoreuli folklori. Შემსრულებლობაში. Არ შეიძლება არ აღინიშნოს მარო თარხნიშვილის ან მარია მარჯანიშვილის საოცარიო სტატობა კახური ჩახოვების შესრულებისას, ასევე ჟენია შავიშვილის ან თინა ჯინჭარაძეს მიერ გამყივანის დაუვიწყარი შესრულება. მაგრამ საქმე ისაა, რომ ისინი უმთავრესად მამაკაცთა სიმღერებს ასრულებდნენ. Ხალთა ტრადიციული ფოლკლორი კი ქართული სასცენო ფოლკლორის არსებობის თითქმის 100 წლის მანძილზე ფაქტობრივად უცნობი რჩებოდა. წინამდებარე ნაშრომში ერთი მხრივ მიმოვიხილავ ქართ ქართლის მეორეულ შემსრულებლობაში 19 საუკუნის ბოლოდან 20 საუკუნის ბოლომდე, მეორე მხრივ კი ქალთა ტრადიციული ფოლკლორის სასცენო შემსრულებლობას 20 საუკუნის ბოლოდან დღემდე. Დავიწყოთ სქესობრივი რეგლამენტაციისა და რეპერტუარული კუთვნილების საკითხი პირველად მუსიკალურ ფოლკლორში. Როგორც ცნობილია, საქართველოს ყველა კუთხის ტრადიციულ ყოფაში ქალებსა და მამაკაცებს საქმიანობა განსხვავებულ ლოკაციებზე უწევდათ, შესაბამისად მათი ერთად მღერაც არატიპური იყო ავთენტიკური შემსრულებლობისთვის. ხატობებსა და სახალხო დღესასწაულებზეც კი, სადაც სხვადასხვა სქესისა და ასაკის ადამიანები იყვნენ თავს, ზოგიერთ კუთხეში, განსაკუთრებით მთაში, მამაკაცები ქალების გარეშე აბავდნენ ფერხულებს, სუფრაზეც ცალკეს ხდებოდნენ და სუფრულებსაც მათ გარეშე ასრულებდნენ. Მართალია, ბარის ზოგიერთ კუთხეში სახალხო დღესასწაულებზე ერთობლივი შესრულებაც დაიშვებოდა, მაგრამ ეს საყოველთაოდ მიღებული წესი არ იყო. შესაბამისად, საქართველოს ყველა კუთხის ტრადიციულ ყოფაში მკაცრად იყო განსაზღვრული ქალთა და მამაკაცთა სიმღერების რეპერტუარული კუთვნილებაც, რაც სიმღერების სოციალური ფუნქციით იყო ნაკარნახები და დადგენილი. Მაგალითად, მთის კუთხეებში საკულტო რიტუალური სიმღერები მხოლოდ მამაკაცების მიერ სრულდებოდა, ისევე როგორც ბარში ყანურები, ნანებისა და იავნანების ტრადიციული შემსრულებლები ქალები იყვნენ და ასე შემდეგ. გამონაკლისი მხოლოდ საოჯახო მუზიცირება გახლდათ, რომლის დროსაც მთელი ოჯახი ასრულებდა სიმღერას, სადაც ოჯახის ყველა წევრი ერთად მღეროდა განურჩეულ სქესისა და სიმღერის რეპერტუარული კუთვნილებისა. Თუმცა საექსპედიციო მასალებიდან ჩანს, რომ ამ შემთხვევაში რეპერტუარი შედარებით ნეიტრალურია, კვეთრი მიკუთვნებულობის გარეშე და ძირითადად მიუსადაგებელ ნიმუშებს მოიცავს, როგორიცაა საყოფა, ცხოვრება, სახუმარო, საშაირო, სატრფიალო და ასე შემდეგ. Როგორი სურათია სქესობრივი რეგლამენტაციისა და რეპერტუარული კუთვნილების მხრივ მეორეულ შემსრულებლობაში. Როგორც აღნიშნე, მეორეული სასიმღერო ფოლკლორის მთავარი სამიზნე მამაკაცთა რეპერტუარი იყო. Მთელი ერთი საუკუნის მანძილზე, 19 საუკუნის ბოლოდან 20 საუკუნის ბოლომდე, სცენაზე მოღვაწე ქალები მეორეული ფოლკლორის პრიორიტეტებს მოერგნენ და მამაკაცებთან ერთად ამ უკანასკნელთა რეპერტუარის შემსრულებლებად მოგვევლინენ. Ნაშასადამე სცენა მოშალა ავთენტიკური შემსრულებლობისთვის დამახასიათებელი სქესობრივი რეგლამენტაციას და რეპერტუარული კუთვნილების საზღვრებით. Ქალთა და მამაკაცთა ერთად მღერა, რაც ყოფაში მხოლოდ საოჯახო მუზიცირების დროს და ზოგ კუთხეში სახალხო დღესასწაულებზე ხდებოდა, სცენაზე ჩვეულებრივ ამბად იქცა. Უფრო მეტიც, ქალები ჩაერთნენ მამაკაცთა რეპერტუარის ისეთ სიმღერებში, რომელთა შესრულება ყოფაში წარმოუდგენელი იყო სუსტი სქესის მიერ.
Ram gana pirobaes, im chaurobise umatsvrileba, maramats autentikuri folklori qopas moqvita urbanizatsia mesnierul tehnikuri progresi da ase shemdeg, gardatexa moaxtina adamianebis tsnobierebashit. Kerzot sheitsvala damokidebuleba khalis socialuri statusisadmi. Ojakhis mavlasa da shvilebis aghrdas man sazogadoebrivi moqvatseloba sheutavsa da mamis mamakatsis tanastori uplebebi moipova. Shesabamisad khalis scenaze gamochenat bunebrivad moqta. Tumtsa mistvis arabunebrivi. Halori repertoarei trisi mizezit vimeoreb amuk anasleli scenisatvis sheupereblobasa da ara efektorobashi iqo. Ak unda aghinishnos entuziast khalta tsalkeuli ansamblebis moghvatseoba regionebshi, magalitad Khuloshi, Sagarejoshi, romlebits kholod mati kutkhis da isis khshir shemtkhovashi sakheshetsul sakompozitoro an lotvaris mier gadaketebuli simgherebisagan shedgeboda. Amitom ase jgupebs khalta traditsiul folkloru ansamblebad ver mimichnebt. Როგორც უკვე აღნიშნე, ქალები მამაკაცებთან ერთად შეუზღუდავა დასრულებდნენ ყველა ჟანრის სიმღერას. შესანიშნავად არქმევდნენ თავს კახოსჩახოებსაც და გურულ წვრილსაც, კრიმანჭულსაც და გამყივანსაც. Უფრო მეტიც, თავადქმნიდნენ შერეული შემადგენლობის ანსამბლებს, რომელთა რეპერტუარს უმთავრესად მამაკაცთა სიმღერები შეადგენდა, მაგალითად მარო თარხნიშვილისა და მარია მარჯანიშვილის გუნდები. Არანაკლებ ღირებულია ქალთა როლი საკრავიერ შემსრულებლობაში. Როგორც ცნობილია, ფანდურსა და ჩონგურზე ქალები ტრადიციულ ყოფაში უკრავდნენ, მაგრამ სცენაზე ამ საკრავებზე შესრულების სოლო ფორმამ ტრანსფორმაცია განიცადა და გასული საუკუნის 30-იან წლებში მსმენელის წინაშე მეჩონგურე ქალთა მთელი ანსამბლი წარდგა აქსენტი მეგრელიძის ხელმძღვანელობით. Схвата შორის ირკვევა, რომ ქალთა გუნდი ლადო აღმიაშვილის ქართულ ხოროშიც შექმნილა, თუმცა მას მხოლოდ ერთ კონცერტში მიუღია მონაწილეობა და დაშლილა. Სამწუხაროდ იმ კონცერტის აფიშა არ შემოგვჭა, მაგრამ 1894-95 წლების რატილის ხოროს აფიშებში კახური ნანა და მეგრული ნანინა ფიქსირდება. Ეს თავისთავად საინტერესო ფაქტია, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ამ კონცერტებში ქალთა ჯგუფი არ მონაწილეობდა, ქალთა რეპერტუარის სიმღერები სავარაუდოდ გასამხმიანებული სახით მამაკაცთა მიერ უნდა შესრულებულიყო. Ეს საკითხი მამაკაცთა გუნდში ქალთა ტრადიციული რეპერტუარის დამკვიდრების მცდელობა, რაც როგორც ჩანს პირველად სწორედ ხოროს მიერ მოხდა, შერეული შემსრულებლობის კიდევ ერთი საინტერესო თავის უკაცრავად მეორეული შემსრულებლობის კიდევ ერთი საინტერესო თავისებურება. Საყურადღებოა, რომ ეს არაა მიუსადაგებელი სიმღერები, რომლებიც ნებისმიერ სიტუაციაში შეიძლება შესრულდეს, არამედ გამოკვეთილი სოციალური ფუნქციისა და რეპერტუარული კუთვნილების მქონე ისეთი ნიმუშებია, როგორებიცაა დასაძინებელი აგნისნანა და სამკურნალო ბატონების იავნანა. Საინტერესოა, როგორ შეიძლებოდა მომხდარიყო ეს. Როგორც ჩანს, შემთხვევითი არ იყო ქართულ ხოროში ქალთა ჯგუფის შემოყვანა. Საეჭოა, რომ ქალები მამაკაცთა გუნდში ამ უკანასკნელთა რეპერტუარის უკვე წარმოსაჩენად მოეწვიათ. Მეტად სავარაუდებელია, რომ გუნდში, რომელიც ქართულ საზოგადოებაში ეროვნული თვითშეგნების გაძლიერების შედეგად ჩამოყალიბდა, ქართველი ქალის ამ შემთხვევაში დედის როლში გამოყვანა პატრიოტული სულისკვეთების ამაღლებას ემსახურებოდა. Თუმცა, რა კი ავთენტიკურისაგან განსხვავებით, სცენური შემსრულებლობის მთავარი მიზანი მსმენელზე ეფექტის მოხდენა იყო, ბუნებრივია მარტივი, სადა, ერთან ორხმიანი ნიმუშები, რომელსაც დედაშვილს დასაძინებლადან ბატონების დასაშოშმინებლად უმღეროდა, სცენაზე სათანადოდ არ გაიშხერებდა. Ქალთა რეპერტუარის მიჩქმავის ერთ-ერთი მთავარი მიზეზიც ხომ ეს იყო. ამიტომ მისი გასამხმიანება საკრავიერი თანხლებით გამდიდრება, ფანდურით, ჩონგურით, ჭუნირით, ჩანგით, ხმების გაორმაგებით შესრულება და ზოგჯერ ტექსტის პატრიოტული მოტივებით გაჯერებაც გახდა საჭირო. ვფიქრობ, სწორედ ამგვარად დამკვიდრდა მამაკაცთა გუნდის რეპერტუარში ქალთა ტრადიციული ყოფისთვის დამახასიათებელი ნიმუშები, რომლებიც თავდაპირველად ქალთა ჯგუფის მიერ შესრულდა, თუმცა როგორც ვთქვით, იმ კონცერტის აფიშა არ შემოგვჭა, ამ ჯგუფის დაშლის შემდეგ კი მამაკაცთა რეპერტუარში გადაინაცვლა. Ქალთა სიმღერების მამაკაცთა რეპერტუარში დამკვიდრებას უთუოდ შეუწყო ხელი მეორეული ფოლკლორის ერთგვარმა ფემინიზაციამაც. ევროპული ლირიკული საოპერო შემსრულებლობისთვის დამახასიათებელმა დინამიური ნიუანსირების ტექნიკამ ყარად მოიკიდა ფეხი ქართულ სცენაზე და საბოლოოდ 20 საუკუნის მეორე ნახევარში ეგრეთ წოდებული ნაზად მომღერალი მამაკაცის ტიპის ჩამოყალიბებაში გამოიხატა. Ასეთ პირობებში არ არის გასაკვირი, რომ ქალთა სიმღერებმა სავსებით ბუნებრივად გაიჟღერა მამაკაცთა შესრულები და დღემდე დიდი პოპულარობით სარგებლობს, როგორც ცნობილი ფოლკლორული ნიმუშების 3 და 4-მიანი ვარიანტების, მეგრული, კახური და ასე შემდეგ ნანები, იმერული და გურული ბატონების იავნანები, ისე საავტორო კომპოზიციების სახით, სვანური, ნანელ-ნანელ-ნანაილა, გურული ნანა და სხვა.
Ახლა გთავაზობთ ქალთა რეპერტუარის სამ ნიმუშს. Კაცრავად. Anina მოვისმინოთ იმერული ბატონების იავნანა. ჰამლეტ გონაშვილისა და ანსამბლ რუსთავის შესრულებით. Კაცრავად, მესამე ნიმუში ეს არის სვანური ნანილ ნანილ ნანაილა ქართული ხმების შესრულებით. საყურადღებოა ბოლო ათწლეულებში მამაკაცთა რეპერტუარში ხელტრის ნადურის ჩართვაც, რომელიც სოციალური ფუნქციით ქალთა ხელსაქმის დროს შესასრულებელი შრომის სიმღერაა, თუმცა ამის ახსნა ალბათ იმით შეიძლება, რომ ყოფაში იყო ქალბავშვთა ერთობლივი საქმიანობის შემთხვევებიც, რასაც გართობისა და მხიარული განწყობის შექმნის მიზნით, მათ შორის გაშაირება ახლდა თან ამაზე მსგავსი ნადურების სახალისო ტექსტებიც მეტყველებს. Ამგვარად, დღიდან მეორეული ფოლკლორის ჩამოყალიბებისა, მთელი ერთი საუკუნის მანძილზე სცენაზე მიზანმიმართულად მკვიდრდებოდა მამაკაცთა რეპერტუარის სიმღერები, რაშიც მამაკაცებთან ერთად ქალებიც აქტიურად მონაწილეობდნენ. რაც შეეხება საკუთრივ ქალთა რეპერტუარს, ის, როგორც ვნახეთ, სულ რამდენიმე ისეთ მოდიფიცირებული ნიმუშის სახით იყო ჩართული მამაკაცთა რეპერტუარში. სამწუხაროდ, ეს ხდებოდა ყოფითი ტრადიციებისა და მათთან დაკავშირებული ავთენტიკური ნიმუშების თანდათან ქრობისა და ეთნოფორების რიცხვის ნელ-ნელა კლების პარალელურად და რომ არა მეოცე საუკუნის დასაწყისიდან მოყოლებული ფოლკლორული ექსპედიციების მასალები, ნამდვილი ქალთა სიმღერები, როგორც მათ ედიშერ გარაყანიძე უწოდებდა, ვეღარასოდეს აღდგებოდა. ეს სიმღერები ჩრდილში იყო ფაქტობრივად მეოცე საუკუნის ოთხმოციანი წლების ბოლომდე.
Kalta პირველი ფოლკლორული ანსამბლი, რომელმაც ნავსი გატეხა და ქალთა ტრადიციული რეპერტუარი გამოამზეურა, იყო მზეთამზე, რომელიც 1987 წელს კონსერვატორიის კურსდამთავრებული ფოლკლორისტი ქალების მიერ ჩამოყალიბდა. ელიშა გარაყანძის შეფასებით, რომელსაც მნიშვნელოვანი წვლილი მიუძღვის მზეთამზის ჩამოყალიბებაში, ქართულ ქალთა ფოლკლორი არც ერთი სხვა ქვეყნის ქალთა ფოლკლორს არ ჩამოუვარდება არც სირთულით და არც მშვენიერებით. მზეთამზის შექმნის ერთ-ერთი მიზანი სწორედ ამ ფაქტის დადასტურების სურვილი იყო. Imis გათვალისწინებით, რომ ქალთა რეპერტუარის სიმღერები საკმაოდ ძნელი მოსაპოვებელი იყო, ვიდრე მამაკაცთა. Ერთი მხრივ მათი სიმცირისა და მეორე მხრივ მათი ჩრდილში დიდხანს მყოფობის გამო, ზეთამზის წევრებმა ინტენსიური მუშაობის შედეგად მოკლე ხანში მრავალი სიმღერა შეისწავლეს. Სცენური მოღვაწეობის 3-ათეული წლის მანძილზე მათი რეპერტუარი გამდიდრდა საქართველოს თითქმის ყველა კუთხის ქალთა ტრადიციული რეპერტუარის სხვადასხვა ჟანრისა და სოციალური ფუნქციის ნიმუშებით, მუსიკალურად უმარტივესი ძროხის გასაშოშმინებლიდან რთულ რაჭულ და მეგრულ სიმღერებამდე. აქ აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ეს მოხდა ანსამბლ „მთიების“, რომელიც 1980 წელს შეიქმნა ედიშერ გარაყანძის ხელმძღვანელობით. Თუმცა თუ გავითვალისწინებთ, რომ მამაკაცთა რეპერტუარს სასცენო შესრულების ერთსაუკუნოვანი ტრადიცია უკვე ჰქონდა, თიებმა მოახდინა მისი შემოტრიალება ავთენტიკისკენ. ზეთამზის მისია კი მართლაც ისტორიულია. Მან გააცოცხლა ყოფას მოწყვეტილი და უსამართლოდ დავიწყებული ქალთა ტრადიციული ფოლკლორი მისი ტრადიციული მახასიათებლებით, რაც გამოიხატა სიმღერის ცეკვისა და დაკვრაში, ანუ ფოლკლორული ნიმუშის სინკრონულ შესრულებაში, მათი კუთხური სახელმწიფო მანერის დაცვის მცდელობაში, სცენაზე ეფექტური სიმღერების გვერდით უბრალო მარტივი ნიმუშების, ნანების, იავნანების, ტირილების, შემსრულებელთა ბუნებრივ, არადადგმულ სასცენო ქმედებაში, ერთი სიტყვით ყოფასთან შეძლებისდაგვარად მიახლოებულ შესრულებაში. ფაქტობრივად 2-ათეული ზეთამზე ერთადერთი ქალთა ფოლკლორული ანსამბლი იყო, რომელმაც ქართულ ქალთა ტრადიციულ მუსიკას პოპულარიზება საქართველოში, არამედ უცხოეთშიც. Თუმცა საბედნიეროდ 21 საუკუნის დასაწყისში გამოჩნდა ანსამბლი „ნანინა“, რომელსაც პირდაპირი მემკვიდრე შეიძლება ეწოდოს. ეს იყო ახალგაზრდა ეთნომუსიკოლოგთა ჯგუფი, რომელმაც ქალთა ფოლკლორის ჩაწერა, შესწავლა და გამომძევრობა გააგრძელა. ამის შემდეგ შეიქმნა არაერთი ქალთა ანსამბლი, როგორც თბილისში, ისე რეგიონებში, მათ შორისაა იალონი, სათანაო, ქალბულო, ქალდეა, ელეონი თბილისში, თუთარჩელა რუსთავში, ნელქარისი შილდაში, საგარეჯოში, კასლეთილა სოფელ უდაბნოში, ირინოლა დმანისში, ბოლნელა ბოლნისში, იავნანა ამბროლაურში, იაგუნდი ქედაში, ნაწევში, ქალილო დუშეთში, დები გოგოჭურები ხევსურეთში, დები ნაყეურები ფშავში, იამე თერჯოლაში, რეხეული ალილუია ოზურგეთში, აცაურა ლანჩხუთში, მზეშინა ბორჯომში, დიდებაი ხევში, ლაგუშა და მესტიაში და სხვა. მე შევეცადე მინი კითხვის მეშვეობით დამედგინა ამ ანსამბლებში ორიენტირები. კითხვები ასეთი: რეპერტუარის შერჩევისას რას ანიჭებთ უპირატესობას? ა. ქალთა რეპერტუარის სიმღერებს. ბ. რეპერტუარის სიმღერებს. გ. ამ საკითხს თავისუფლად უდგებით. მეორე: რა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი სიმღერების შერჩევისას? ა. სიმღერის კეთილხმოვანება მიუხედავად მისი სიმარტივე სირთულისა. ბ. სიმღერის ტექნიკური სირთულე. გ. სიმღერის ეფექტურობა მსმენელზე ზემოქმედების თვალსაზრისით. მესამე: რომელს ანიჭებთ უპირატესობას? ა. გლეხურ ფოლკლორს. ბ. ქალაქურ ფოლკლორს. გ. საკომპოზიტორო მუსიკას. მეოთხე: რომელს აკრავს უპირატესობას? ა. ხალხურს. ბ. ქრომატიულს. მეხუთე: ასრულებს თუ არა სიმღერებს ცეკვისა და ფერხულის თანხლებით? მხოლოდ რეგიონულ ანსამბლებს დავუსვი დამატებითი კითხვა: რომელი კუთხის სიმღერებს ასრულებთ? ა. მხოლოდ მშობლიურს. თუ ბ. ძირითადად მშობლიურს, თუმცა ცდილობთ საქართველოს სხვადასხვა კუთხის სიმღერები. საქართველოში ამჟამად მოღვაწე ქალთა 25 ანსამბლის შესახებ მოპოვებული ინფორმაციით გამოიკვეთა ასეთი სურათი: თანამედროვე ქალთა ანსამბლების უმრავლესობა და 10% თავისუფლად უდგება სიმღერების რეპერტუარული კუთვნილების საკითხს. ცდილობს ქალთა რეპერტუარის შესრულებას, თუმცა მათთვის ეს არ არის პრიორიტეტული. რეპერტუარის შერჩევისას სიმღერების კეთილხმოვანება თითქმის ყველასთვის ნაკლებია, თუმცა ტექნიკური სირთულე და მსმენელზე ეფექტის მოხდენის მცდელობაც არანაკლებ მნიშვნელოვნად მიაჩნიათ. ამ შემთხვევაში ხაზგასმით აღნიშნავენ მსმენელთა კატეგორიასაც, ეს უკანასკნელი ქართველია თუ უცხოელი და შესრულებისას კონკურსია თუ რიგითი კონცერტი. რაც შეეხება მესამე კითხვას, ყველა ამბობა უპირატესობა გლეხურ ფოლკლორს მიანიჭა. ისევე როგორც თბილისურმა ანსამბლებმა, მზეთამზემ, ნანინამ, სათანაომ და ელეონმა.
თუმცა იმ განსხვავებით რომ ამ უკანასკნელთან რეპერტუარში ქალაქური ფოლკლორის ნიმუშებიცაა ჩართული და იშვიათად, მაგრამ მაინც საკომპოზიტორო ხმილებებსაც ასრულებენ. Უმთავრესად გიტარის თანხლებით. Რეგიონული ანსამბლები და ჩამოთვლილი ქალაქური ჯგუფები ძირითადად ხალხური წყობის საკრავებს იყენებენ თუ არ ჩართულით გიტარას და ცდილობენ ფოლკლორული ნიმუშების სინკრეტულ შესრულებას მღერას ცეკვასა და ფერხულთან ერთად. Რეპერტუარის კუთხურობასთან დაკავშირებულია ყველა რეგიონული ანსამბლმა უპირატესობა მშობლიური კუთხის ფოლკლორს მიანიჭა, თუმცა აღინიშნა რეპერტუარის გამდიდრების მცდელობა საქართველოს სხვა კუთხეების სიმღერებით. Ansamblul Calculus და Caldeas, ასევე ნაყევრებისა და გოგოჭურების ansamblul მათი რეპერტუარი უმთავრესად ქალაქური ფოლკლორისა და საკომპოზიტორო ნიმუშებისგან შედგება. Საკრავები ძირითადად ქრომატიკული და ნაყევრები ქართულ გარმოზეც უკრავენ. Ფერფური და ცეკვა ნაკლებად აქტუალურია. Თუ გავითვალისწინებთ ქალთა ჯგუფების სიმრავლეს დღევანდელ საქართველოში, შეიძლება ითქვას, რომ სიტუაცია ბევრად საიმედოა, ვიდრე საუკუნის წინ იყო. Თუმცა, როგორც გამოკითხვის შედეგად დავთვალე, სამწუხაროდ დღესაც თითზე ჩამოსათვლელია ქალთა ანსამბლები, რომლებიც მხოლოდ ტრადიციულ ქალთა რეპერტუარს ასრულებენ და მის პოპულარიზებას ეწევიან. ნება მომეცით მოგახსენებს ჩემი ხედვა. Პირველი უნდა ითქვას, რომ ზეთამზემ და მისმა მემკვიდრე ნანინამ ფაქტობრივად გააცოცხლეს ქალთა ყოფასთან დაკავშირებული საქართველოს სხვადასხვა კუთხის თითქმის ყველა ჟანრის ნიმუში. აქ მის ნანები, სამკურნალო იავნანები, ამინდის მართვის სიმღერები, ქალთა სიმღერები, ქორქალები, ნადურები და ასე შემდეგ, ტირილები, როგორც სოლო, ისე ბანი ტირილი და ზრუნი, საკულტო რიტუალური დიდება, ღვთისკარზე სათქმელები, სხვადასხვა ჟანრის მიუსადაგებელი სიმღერები, ზაქორწილო, სალაღობო, სახუმარო და ასე შემდეგ. შეიძლება ითქვას, რომ მათ ჟანრულად ერთგვარად ამოწურეს ქალთა რეპერტუარი. ალბათ, ზეთამზემ ფაქტობრივად დაასრულა თავისი სამშობლო მოღვაწეობა. ნანინას წევრებმა კი ანსამბლი ეთნომუსიკოლოგთა შემოქმედებით ჯგუფად გარდაქმნეს და ამიერიდან მომღერლების ნაწილის სტატუსით განახორციელეს პროექტებს. მიუხედავად ქალთა ფოლკლორის შემსრულებლობის 30-წლიანი ისტორიისა, რომლის პარალელურად თითქოს დაიხვეწა და განვითარდა ქართველი მსმენელის გემოვნება და შეფასების კრიტერიუმები, როგორც ჩანს, ეთნიკური თუ მუსიკალური გამომსახველობით აღმოჩენილი მამაკაცთა სიმღერების ფონზე შედარებით მოკრძალებული ქალთა სიმღერები იშვიათი გამონაკლისის გარდა პროფესიონალი მუსიკოსებისა და ეთნომუსიკოლოგებისთვის აღმოჩნდა საინტერესო. სცენური მსმენელის ინტერესის საგნად კი კვლავ მამაკაცთა სიმღერები რჩება, თუმცა ამას ვერ უწყვეთ უცხოელ მსმენელზე, რომელიც ყოველჯერზე აღფრთოვანებითა და დიდი ინტერესით ხვდება და აფასებს ქართულ ქალთა ტრადიციულ მუსიკას. მესამე, როგორც ცნობილია, სცენური შემსრულება ორიენტირებული და შესაბამისად ყველა ანსამბლი ცდილობს მოერგოს ამ უკანასკნელის მოთხოვნებს. ჰქონდეს ეფექტური, მრავალფეროვანი, მუხტიანი, დინამიური რეპერტუარი, იყოს პოპულარული. ამ მხრივ მამაკაცთა კოლექტივებს არასოდეს აქვს პრობლემა, როგორც ჩანს, ეს ქალთა ჯგუფების მიერ მამაკაცთა სიმღერების აქტიურად მორგებისა და შესრულებისა. Da, bolos, ჩვენი საუკუნისთვის ესოდენ აქტუალური გლობალური პრობლემა, რომელიც გენდერულ თანასწორობას უკავშირდება, უთავოდ ერთ-ერთი მაპროვოცირებელი ფაქტორია ზემოაღნიშნული ტენდენციისა, რომელიც ფიქრობ უკვე შეუცვლელი გახდა. Მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა. Მაგრამ სტუდენტს არ ვაძლევდი სიტყვას, რატომაც რასაკვირველია, ახლა მინდა წარმოგიდგინოთ შოთა რუსთაველის თეატრის და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი ნათია ხიჯაკაძე, რომელმაც, როგორც მოგახსენეთ, ჩაატარა კვლევა ქართული ხალხური ქალთა ტრადიციული ფოლკლორის გარშემო და თვითონ წარმოგვიდგენს თავისი კვლევის მიზნებს და შედეგებს. Da, მე მგონი შეკითხები შემდეგ დავსვათ ორივე მომხსენებლის მიმართ. დიახ. მადლობელი ვარ, ჩემი ხმა ისმის? კი. მოგესალმებით, მოგილოცავთ დღევანდელ დღეს. Და მადლობა მინდა მოგახსენოთ მონაწილეობაში, აი მონაწილეობა მივიღე, რომ მივიღე თქვენთან, მაქვს ამის ესე ვთქვათ, საშუალება წარმოვაჩინო ჩემი უნივერსიტეტით, ჩემი ლექტორებით და ჩემი თავით. მადლობა ქალბატონ მაკას კონსულტაციებისთვის, იმ ლექციებისთვის, რომელიც აი საოცარი იყო მასთან ერთად გატარებული დრო ლექციებზე, ჩვენი გამათი, ჩვენი მსჯელობები იყო ძალიან შედეგიანი და მადლობა მას ამ ყოველთვის. მადლობა უნივერსიტეტსაც, ასეთი ლექტორები რომ ყავს არაერთი და ახლა შეუდგები წარმოგიდგინოთ
ჩემი მოკლე, მაგრამ ესეთი ზოგადი მიმოხილვა და საწესისთვის მე მგონი ცუდი არ იქნება და იმედია რომ მოგეწონებათ. Ჩემს მიერ შედგენილი კითხვარი ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ არ წარმოადგენს ღრმა მეცნიერულ კვლევას. ანანო, უკაცრავა, ძალიან დიდი ბოდიში, მე უნდა გავაზიარო შენი პრეზენტაცია. დიახ, დიახ. კი ბატონო, კარგი, ახლა. მანამდე სანამ გააზიარებთ, შესავალს გავაკეთებ. Აქ წარმოადგენილია ზოგადი კითხვები, დღევანდელი ზოგადი რეალობის დასანახად, ქალთა ფოლკლორის შესახებ და შემიძლია თამამოთქვა, რომ მიუხედავად საკითხის ზოგადი კვლევისა, საკმაოდ საინტერესო და დასაფიქრებელი შედეგები მივიღეთ, რამაც წამოჭრა უამრავი რეალური და დღევანდელობისთვის დამახასიათებელი საკითხები, რომლის მოსმენისას ალბათ გაკვირვება არც თქვენთაგანს არ დაეთყობა, რადგან ყველამ ვიცით მათი არსებობის შესახებ. ეს არის უბრალოდ კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ასეთ პრობლემებზე საუბარი მოგვიტანს გადაჭრის გზებამდე მივიდეთ. Და სწორედ ეს არის ჩემი მცდელობაც. დარწმუნებული ვარ, რომ ამ კუთხით მიმდინარეობს გაცხოველებული მუშაობა, როგორც ფოლკლორისტების, ეთნომუსიკოლოგებისა და ანსამბლების მიერ, თუმცა მინდა გამოკითხული ადამიანების მოსაზრებები, ტკივილიც, მსჯელობაც და ანალიზიც თქვენამდე მოვიტანო. შესაძლებელია ხო, ქალბატონ მაკა? კი ბატონო, ჯერჯერობით გეტყვით, როდესაც საჭირო იქნება. კითხვის ფორმატი შედგება Google-ის გამოყენებით, თუმცა ეს არ აღმოჩნდა საკმარისი და დამატებით ჩატარდა სატელეფონო თუ საუნივერსიტეტო ნებაყოფლობითი გამოკითხვა. ყოველგვარი მწამსი სასაკობრივ ზღვარისა და გენდერული თუ პროფესიული დაყოფის გარეშე. მონაწილეობას იღებდა ის, ვისაც მხოლოდ გააჩნდა სურვილი. ასე რომ გამოკითხულთა რაოდენობამ შეადგინა 800 ადამიანს შეადგენს გამოკითხულთა რაოდენობა და ეს რიცხვი შესაძლებელია არ გამოხატავდეს მთელი ერის აზრს, თუმცა დასმულმა საკითხებმა ნამდვილად, ანუ საკმარისი აღმოჩნდა იმისათვის, რომ ნამდვილად წამოეწია წინ დღევანდელი ზოგადი პრობლემები ქალთა ფოლკლორის გარშემო. ასე რომ მე მოგეტყვით კიდევ იმას, რომ კითხვარი შედგებოდა დაახლოებით 50 კითხვისგან საერთო ჯამში და ამ 50 კითხვას რა თქმა უნდა ვერ წარმოვადგენ დროის სიმცირის გამო, თუმცა აქცენტები ნამდვილად დასმული იქნება და წარმოდგენილი იქნება სხვადასხვა ფორმით. კი ბატონო, შეგვიძლია პირველი სლაიდი გავაზიაროთ? Da, პირდაპირ სლაიდიდან მოგაწოდებთ ინფორმაციას, სადაც პარალელურად. ზოგადად იცნობთ თუ არა ქალთა ფოლკლორულ ანსამბლებს, ესეთი ასეთი კითხვის შემთხვევაში მივიღე 68.4% და 800 კაციდან 68.4% ნამდვილად საკმაოდ მაღალი ნიშნულია. ჩვენ სატელეფონო გამოკითხვების შედეგად 500 კაციდან 60% მივიღეთ დადებითი პასუხი, ხოლო მეორე კითხვა, რომელიც არის ქალთა ანსამბლის დისკის შესახებ, შეიძინეს თუ არა მათ ერთი დისკი მაინც აქვთ სახლში, მათი პასუხი ცოტა განსხვავებული იყო, მიუხედავად იმისა, რომ ანსამბლებს იცნობენ, მათი დისკი ძალიან ცოტა რაოდენობას, დაახლოებით 16%-მდე ადამიანს აღმოაჩნდა. ასე რომ უთეთ გამომრიცხავი პასუხებიც შეიძლება მოგეჩვენოთ ჩემს დასმულ კითხვების პასუხებთან დაკავშირებით, თუმცა რიგრიგობით განმარტავ ხოლმე რამ გამოიწვია ეს. ეს სატელეფონო კითხვა რაც შეეხება უფრო დაწვრილებით, ანუ შემაძლებინა რომ უფრო დაწვრილებითი ინფორმაცია გამეგო და არა ხისტი შალი პასუხები და განმარტებები მოყვება ამ ყველაფერს და შევეცდები ეს დეტალურად გადმოვცე. შემდეგი სლაიდი. ეს არის რა სიხშირით გესმით ქალთა ფოლკლორული ანსამბლის კონცერტებისა და მათთან დაკავშირებული ზოგადი ინფორმაციის შესახებ. პასუხებს თქვენ კარგად ხედავთ, როგორი პროცენტული გადანაწილება გვაქვს. ასევე 400 მაკაცმა უპასუხა სატელეფონო გამოკითხვის შედეგად და აქედან მიიღებული იქნა 60%. რომ იშვიათად, მაგრამ უფრო სწორად ხშირად უსმენენ ფოლკლორულ ანსამბლებს, რაც მოგეხსენებათ ყოველთვის სასიხარულოა. შემდეგი სლაიდი გახლავთ.
Zogadat tuli tu ara efekturat kalta sasimpero repertuars da chemda gasaotsrat mivire magali procentuli machvenebeli aseve satelefono gamokitqobidanats 85% mivire da shemdegi kitva isurobdi tu ara kalta ansamblebis simravles da mataktiurobas aseve magali nishnulia gamokitqut araodenobidan da eset zalyan sasikharulo ambavia tumtsa Gazba grozop, momzadebuli tekstidan informaciis moțodebas da getqvit, rom mușaobis procesi natvlad gamoiqveta gamokitqvebtan mier dasaxelebuli 35-amde ansamblis arsebobis tsodnis shesakheb khalkshi. Aseve mat mier dasaxelebul khalta repertuaris shesakheb shekrebema monatsebebma achvena 50-amde simgera. Tumtsa unda gamokitqvet, rom gulsatkeni pasukhebits iqo ansamblebtan dakavshirebit, rodesats kitkhvashi chndeba iseti ansamblebis sakhalzodebebi, romlebits dges popularulia, tumtsa folklortan aranairi kavshiri ara aqt, eseti pasukhebits khonda dauchilebla dasafiksirebeli faktoria. Tumtsa dziritadat saerto shemtkhovashi tu zogadat მიხელავთ მიღებულ პასუხებს საკმაოდ კარგი შედეგი გვაქვს ანსამბლების ცნობადობასთან დაკავშირებით ქალთა რა თქმა უნდა ქალთა ფოლკლორულ ანსამბლებს გულისხმობს და ამ გამოკითხვიდან გამომდინარე ხუთი დომინანტი ანსამბლი გამოიკვეთა ზუსტად ასეთი თანამიმდევრობით როგორცაც ახლა მე დავასახელებ და თუ შეიძლება შემდეგ აი ეს სლაიდი ნამდვილად მჭირდება ეს არის იალონი ზეთამზე ნანინა თუთარჩელა და სათანაო თუმცა იყოს ხო სამწუხარო პასუხებთან პასუხებთან ერთად იყო გამოთქმული მოსაზრებები ადამიანების მხრიდან რომ მათ შორის მეორე თulis რომ მსგავსება ანსამბლებს შორის არის ძალიან დიდი თუმცა ეს ჩვენი მხრიდან მე მგონი გაკვირვებას არ წარმოადგენს და დიდი გულისტივილი იყო განსაკუთრებით ასაკიან ქალბატონების მიერ რომ დღევანდელი ფსევდო ფოლკლორი ძალიან უკასწევს ნამდვილ ფოლკლორს და ამის ესე იგი მათი მოთხოვნა იყო და თხოვნა რომ იქნებ ამის შესახებ მსჯელობა რაიმე ისეთი მოხდეს რაც შეაკავებს ამ ყველაფერს თუმცა საკითხის პირველივე პრობლემად დავსვამდი არა ფოლკლორისა და ფსევდო ფოლკლორის აღრევას არამედ როგორც გამოიკვეთა ეს არის ინფორმაციის ნაკლებობა და ახლა შემდეგი სლაიდების მიხედვით გამოკვეთავ კიდევ უფრო მეტად ამას შემდეგი აქცენტი მათ მიერ დაისვა განსაკუთრებული წოხილით ეს თქვი უკვე რომ ფოლკლორული ანსამბლების აქტიურობის შესახებ არ აქვს ცნობა იმ აქტიურობის შესახებ არ აქვს ცნობა რომელიც ცნობა რომელიც მოიცავს შემდეგ საკითხებს მიუხედავად ზემოთქმულისა რომელიც მათ გამოამჟღავნეს ცოდნის სახით მიიჩნევენ რომ ეს არ არის საკმარისი და უნდა ხდებოდეს მათი ინფორმირებულობა ყველანაირი თანამედროვე საშუალებების გამოყენებით და შეგვიძლია უკვე მეექვსე სლაიდზე გადავიდეთ ქალბატონო მაკათან პარალელურად ვიტყვი რომ მიიჩნევენ გამოკითხულთა ადამიან გამოკითხული ადამიანები მიიჩნევენ რომ რეპერტუარის მოსმენისას ისინი გამოხატავენ დიდ მონდომებას ამ რეპერტუარის შესახებ ჰქონდეთ ინფორმაცია ტექსტის შინაარსისა თუ ისტორიისა და წარმომავლობის შესახებ ისინი ითხოვენ ეთნომუსიკოლოგების მიერ მოძიებული დაგროვებული მასალის მარტივი და მოკლე ფორმით მივიდეს მსმენელამდე რადგან მათ არ სჭირდება მეცნიერულ ნაშრომებში ქექვა ეს მხოლოდ მეცნიერების საქმეა და მკვლევართათვის არის საოცრებელი მათ სჭირდებათ მარტივი გზები და აქტიურობა და ეს ისეთი ფორმით უნდა მოხდეს რომ არ იყოს ესეთი როგორ თქვა რთული მისაღწევი ანუ მარტივად რო თქვათ მარტივი ენით რომ გადმოცეთ რამდენიმე ადამიანისგან იყო ესეთი მესიჯი თუ რომ თუ შეიძლება რომ სხვადასხვა მაღაზიებისგან სხვადასხვა სარეკლამო აგენტებისგან ღებულობდეთ SMS-ებს, რატომ არ შეიძლება უფრო დახვეწილი სახით აპლიკაციების მეშვეობით თუნდაც იყოს ინფორმაციები, გაერთიანებული ინფორმაციები თუნდაც არა ქალთა, არამედ ზოგადად ფოლკლორული ანსამბლების აქტიურობის შესახებ. ესეთი მცდელობები მე რომ გადავავლე თვალი ნამდვილად არის, თუმცა არ არის ისეთი დახვეწილი რომ ინფორმაცია უფრო მისაღები, ადგილად მისაღები გახდეს ხალხ.
ხალხისათვის. Ანუ კითხვა უნდა შემდეგი კითხვა ეკუთვნის, უნდა შემდეგ შინარს, უნდა გაიმიჯნოს თუ არა ხალხთა და მამაკაცთა, გამიჯნოს თუ არა ხალხთა და მამაკაცთა გუნდებმა რეპერტუარი, ხედავთ პროცენტულ მაჩვენებელს, რომ საკმაოდ შემცმარებულია მოსაზრება და აქ გვაქვს უფრო დიდი პროცენტი, რომ გააჩნია რეპერტუარს და ისინი სატელეფონო საუბარში განმარტავენ, რომ გააჩნია რეპერტუარში გულისხმობენ თუ არსობრივად არ არის ისეთი განსხვავება, რომ უხერხულია მაგალითად ქალის მიერ კაცის რომელიმე რეპერტუარიდან სიმღერის მღერა, რა თქმა უნდა, რატომაც არა. Და მე შემიძლია ახლა ერთ-ერთი ხედვა გაგაცნოთ, რომელიც რამოდენიმე ადამიანმა, არა უმეტესმა რაოდენობამ ახსნა, თუ რატომ არის მისაღები მათთვის რეპერტუარის აღრევა იყოს რაღაც დოზით. მათი მაგალითად ქალთა და მამაკაცთა რეპერტუარის მიმართ საკმაოდ შემწყნარებლურია მათი ხედვა, რადგან მიაჩნიათ, თუ შემსრულებლობა იქნება მაღალი ხარისხის, მაღალი მხატვრული ღირებულების, არ აქვს მნიშვნელობა, ვინ შეასრულებს. მაგალითად, ქალის მიერ შესრულებული კრიმაჭულის შესახებ კითხვას მოჰყვა მაქსიმალურად დადებითი შეფასება. Შემდეგი განმარტებით, რომ თუ ქალს აქვს ის მონაცემი, რომელიც ესთეტიკურად იქნება ლამაზი, შესაბამისი ხმის დაბალი რეგისტრით, რა არის ამაში ცუდი, თუ კაცის რეპერტუარიდან შეასრულებს სიმღერებს და განსაკუთრებით მოირგებს თუნდაც კრიმანჭულს. Magalitat, იხსენიებდნენ ხოლმე შერეულ გუნდებს და ისინი ამბობდნენ, რომ ეს ხომ საოჯახო შესრულებაში ყოველთვის იყო საოჯახო მუსიცირების დროს და ეხლაც ესია და ასევე ესეთ მარტივ და მოკლე მაგალითად მოიშველიებდნენ შავიშვილის შესრულებასაც. თუმცა თუ ქალისხმა მიუღებელია მსგავსი სიმღერისათვის, ის რა თქმა უნდა არ იქნება კარგი მოსასმენი. ასე რომ მთავარია შემსრულებლობის ფორმა და ხარისხი და არა გენდერი. ასევე გაიელვა მოსაზრებებმა. თუ სიმღერას აქვს განსაკუთრებული შინაარსი და ისეთი დატვირთვა, რომ თავადვე გამიჯნავს არსობრივად გენდერს, რა თქმა უნდა უნდა გაიმიჯნოს. მე მიხარიან, რომ როდესაც გამოკითხულთა 800 კაციდან უმეტესად ესეთი პასუხები ისმის, ესე იგი უკვე ქალთა ანსამბლებმა შეძლეს ის, რომ ნიადაგი მომზადებულია, საკმაოდ ცოდნა აქვს ამ ხალხს იმისათვის, რომ ეს ცოდნა გააღრმავოს და უფრო კომუნიკაბელური გახდეს მსმენელისა და მონაწილეების ფოლკლორული ანსამბლების ერთობლივი ურთიერთობა შედგეს უფრო მეტად და მჭიდროდ. Რამდენად ადვილია ინფორმაციის მიღება, უკვე გავეცით ამას პასუხი და პროცენტული მაჩვენებლებით თქვენ ხედავთ მაჩვენებლებსაც და შემიძლია გადავიდე შემდეგ სლაიდზე. ერთი წუთით ეხლავე. კი ბატონო, თქვენი აზრით ქალთა ანსამბლებმა რეპერტუარი გადამუშავებული სახით ახლებურად უნდა შეასრულონ, თუ გირჩევნიათ გადაუმუშავებელი სახით აკაული ტიპის შესრულება იყოს? ამ კითხვაზე მივიღე ისეთი პასუხები, რომ აუცილებელია ხაზგასმა მოვახდინოთ ამის. 70%-ამდე თითქმის ეს არის შესაძლებელია ორივე თანაბრად წარმოაჩინონ, ან მათ აქვთ სურვილი, რომ ორივე თანაბრად მოისმინონ. მაგრამ არსებობდა კიდევ ერთი პრობლემა. როდესაც ჩავუღმავდი სატელეფონო გამოკითხვაში, თუ რას გულისხმობდნენ ამაში და იცოდნენ თუ არა განსხვავება მათ ამ ორ თემას შორის, ისინი დაბნეულობა ჩანს მათ პასუხებში და ბოლომდე ვერ ანსხვავებენ, რა არის მეორეული ფოლკლორი და რა პირველადი. და ხშირად გონიათ, რომ გადამუშავებული სახით მოსმენილი სიმღერები არის ის სწორედ ის ძველი სიმღერები და მე ამაში მიმაჩნია, რომ ძალიან დიდ შეცდომას დავუშვებთ, თუ ამის პროპაგანდა და პოპულარიზაცია არ მოხდება, რა განსხვავებას თუ ვერ მიხვდება მოქალაქე, როდესაც ერთხელ მაინც მოისმენს ქართულ ხალხურ მუსიკას ზოგადად. Შემდეგი სლაიდი. გაინტერესებთ თუ არა ანსამბლების მიერ შესრულებული სიმღერის შინაარსი ან მასთან დაკავშირებული ისტორია. და მეორე კითხვა, ადევნებთ თუ არა თვალს სოციალურ ქსელებში ანსამბლების აქტიურობას. Procentul მაჩვენებლებს თქვენ ხედავთ და სატელეფონო გამოკითხვა მათ საჩვენა 51%. საციხარულოა, რომ მონდომება მათი მხრიდან არის, მაგრამ ისინი აღნიშნავენ ასევე სატელეფონო გამოკითხვებში მიზეზად იმას, რომ
გემოვნების საკითხი არ არის. ესეთი მათ შეუძლიათ მოსმენა გაანალიზება. გაანალიზება, თუმცა ისინი ამბობენ, რომ კონტაქტი ცალმხრივია. Შემდეგი სლაიდი. Მიგაჩნიათ თუ არა, რომ ქალთა ანსამბლები არ აქტიურებენ სათანადოდ და პროცენტულ მაჩვენებლებს თუ შევხედავთ ნამდვილად მთელი კონფერენციის განმავლობაში, რასაც ვიძახდი გამართლა და თვით თუ არა, რომ ანსამბლებმა უნდა იმუშაონ მეცნიერული კუთხით, რაც იგულისხმება ექსპედიციებში მონაწილეობა, რა თქმა უნდა, ისინი ნამდვილად ასე ფიქრობენ. Ყოველთვის არის ასეთ პასუხებში რადიკალური განსხვავებები და რადიკალური პასუხებით, თუმცა იმდენად დაბალი მაჩვენებელია ხოლმე, რომ ხაზგასმაც არ აღწევს. უმეტესწილად ისინი მიესალმებიან მეცნიერულ გამოკვლევებს, თუმცა ისევ და ისევ ხაზგასმით უნდა აღვნიშნო, რომ მათთვის უნდა იყოს მარტივი ენით ინფორმაცია მიწოდებული. საბოლოო ჯამში დასახელებული პრობლემატიკის გადასაჭრელად ალბათ კარგად ჩანს, რომ საჭიროა ინფორმაციის გავრცელება მარტივი ფორმებით. Ანსამბლების აქტიურობის ტექნიკების განვითარება. Ანუ ეს მაჩვენებლები არ ნიშნავს, რომ ანსამბლები არ აქტიურობენ. Უბრალოდ ტექნიკები 21 საუკუნეში ალბათ ტექნიკურად უფრო უნდა დაიხვეწოს ეს ყველაფერი. Და ბოლოს ცოტა ესეთი არასახარბიელო ინფორმაციით ვასრულებ სამწუხაროდ, მაგრამ ფაქტია და უნდა აღინიშნოს, რომ როდესაც მე გამოვიკითხე კითხვით ნაკლებად პოპულარული ანსამბლები, ქალთა ფოლკლორული ანსამბლები და არა პოპულარული ქალთა ფოლკლორული ანსამბლები და გამოჩნდა მათ გულწრფელად ნათქვამ პასუხებში, რომ სამომავლო გეგმების შესახებ არ აქვთ ესა წარმოდგენა, არასახარბიელო გახლავთ ეს, რადგან როდესაც ანსამბლია მინიმუმ ერთლიანი გეგმა მაინც უნდა ქონდეს ანსამბლს იმისათვის, რომ შეძლოს არსებობა. ხედავთ უამრავ ქალთა ანსამბლს, რომლებიც ერთ წელზე მეტხანს ვერ ინარჩუნებენ არსებობას და მალევე იშლებიან და მიზეზად ყველა მათგანი ასახელებს, რომ ეს არის ფინანსები. თუმცა დავამატებდი, რომ არსებობ უბრალოდ მოუშველიებდი არგუმენტს, რომ ძალიან ბევრი ქალთა ანსამბლი არსებობს და არა მარტო ქალთა, რომელიც ფინანსები არ გააჩნიათ არანაირი ფინანსური ბერკეტი, თუმცა ისინი ახერხებენ ენთუზიაზმის და ესეთ მონდომების ხარჯზე, რომ არ დაკარგონ ის, რაც ჩვენ კულტურას ესე ამდიდრებს, ხომ? Და არ ამგონია, რომ მხოლოდ ფინანსური პრობლემებით მიზეზის გამოხატვა იყოს ესეთი, როგორ თქვა, მისაღები, ანუ მხოლოდ ეს მიზეზი არ გახლავთ მისაღები პირადად ჩემთვისაც კი. Რადგან სამომავლო გრძელვადიანი გეგმები რადგან არიციან, ესე იგი ვერ განაგრძობენ ხო აქტიურობას. Და კიდევ მე გამომჩა და აუცილებლად უნდა დავამატო, რომ იყო გამოთმული აზრი, რომ ქალთა ფოლკლორული ანსამბლები და არა მარტო ქალთა ანსამბლები, ნებისმიერი ქართული ანსამბლი, რომელიც ხალხურ ფოლკლორს მისდევს და წარმოაჩენს, ყველა ცდილობს საზღვარგარეთ გაიტანოს თავისი სახელიც, შემოქმედებაც და ყველა ორიენტირებულია საზღვარგარეთზე და არა საკუთარ ქვეყანაზე. არ ვიცი ეს რადიკალური მოსაზრება რამდენად საერთო ერის აზრს გამოხატავს, თუმცა ჩემი შედეგები ესეთია და იმედია, რომ უფრო და უფრო წინ წავალთ ამ საკითხებთან დაკავშირებით, თუ მოხდება ამის რეორგანიზაციაც და ამ საკითხებზე როგორც მსჯელობა, ისე გადაჭრის გზების ძიება. მადლობა ყურადღებისთვის, იმედია, რომ ესეთი საინტერესოც აღმოჩნდა და იმედია გასაგებად ვისაუბრე, როდის ვიხდი თუ რამე ისე ვერ იყო. Batana Nino, microfonii. Didi madloba minda ukatsravat barem vitqit chems atmos gadavukhado ananos romelits zalyan aktivurat chaerto zogadad im sagnis shesavlis protsesshi romosats kvia kartuli khalkhuri musikaluri folklori shemsruleboba romelits chemtan gaiara man am ert tsqis manzelze da zalyan mikharia ro is dainteresda pirologchi problematikit romelits amas am temas ukavshirdeba zogadad chemsruleblobis problema
ყოველას კარგად მოგახსენება, ზოგადად სერიოზულად საკვლევითაც ძალიან საინტერესოა, განსაკუთრებით როდესაც ქალთა ფოლკლორს ესე ძალიან დიდი ხნის მანძილზე მართლა უსამართლოდ მივიწყებულ ქალთა ფოლკლორს ეხება. რაღაცეებში ჩემი და ანანოს მოსაზრებები ერთმანეთს ემთხვევა, თუმცა ეს ძირითადად არის ანანოს კვლევა, ეს არ არის თუ კონკრეტულად ანანოს ვთქვათ, არ გამოხატავს, შესაძლებელია ბევრი აი ეს პასუხი, რომელიც ანანომ გააჟღერა მის პოზიციას. მე მაინც ვფიქრობ, რომ რაკი გამოკითხულთა ძირითადი ნაწილი მეტნაკლებად მაინც მუსიკასთან ახლოს მყოფი ადამიანია, თუ თავად პროფესიონალი მუსიკოსი ან შემსრულებელი არ არის, და ალბათ აქედან გამომდინარეობს ის ოპტიმისტური განწყობა, ის დადებითი პასუხები ცნობადობასთან დაკავშირებით ქალთა ფოლკლორისა და ასე შემდეგ, რაც ანანომ გააჟღერა. Მაგრამ სამწუხაროდ მე მაინც როგორც თავად შემსრულებელი და როგორც ამ საკითხში მეტნაკლებად უფრო ისე პრაქტიკული თვალსაზრისით ჩახედული, მაინც ვფიქრობ, რომ ქალთა ფოლკლორი და მისი შემსრულებლობა ძირითადად მაინც ფოლკლორისტების ვიწრო დრისთვის, ეთნომუსიკოლოგებისთვის და პროფესიონალი, ზოგადად პროფესიონალი მუსიკოსებისთვის არის საინტერესო. თუმცა არ გამოვრიცხავ, რომ ის პასუხები, რომლებიც ანანომ მიიღო, გარკვეული სტიმული იქნება. ეს სხვათაშორის საკმაოდ ისეთი თემა, გასაჟღერებელი თემა არის. ეს პრობლემები, მე ვფიქრობ, გასათვალისწინებელი არის, ამაზე დაფიქრება გმართებს ყველას და ეს არის ალბათ სტუდენტებთან, განსაკუთრებით სტუდენტებთან განსახილველი საკითხები, რომლებიც მომავალს ქმნიან ჩვენსას, აი ამ მეორეული შემსრულებლობის მომავალი ფაქტობრივად მათ ხელშია. ამიტომ ვფიქრობ, რომ ისინი აი ამ საკითხებს კარგად ჩაუფიქრდებიან, ჩვენ თუ მათ ბიძგს მივცემთ, დავაინტერესებს და რაღაცნაირად მათი გადაჭრის გზებსაც დავანახებთ. ერთი სიტყვით მადლობა მინდა ანანოს გადავუხადო და მზად ვართ შეკითხვებისთვის. მართალია ცოტა გადავაჭარბეთ რეგლამენტს, მაგრამ ვფიქრობ, რომ შესვენებიდან რომ მოვიპაროთ, ასე ვთქვათ, ერთი ხუთი წუთი არ იქნება ურიგო. გთხოვთ, თუ ვინმე საქვს შეკითხვა შენიშნა? მე მაქვს. ქალბატონ ანანოს უდიდესი მადლობა, ძალიან საინტერესო გამოკითხვა იყო და ჩემთვისაც ბევრი რამე იყო სიახლე ამ გამოკითხვაში. და მე მაინტერესებს, რომ აი თვითონ როგორ ფიქრობს აი ამ პრობლემების გადაჭრას, თვითონ მას რა შეუძლია ამისათვის გააკეთოს. იქ მე მოვისმინე იქ ზოგადი საუბნები, რომ სარეკლამო აგენტები და ასე შემდეგ, მაგრამ აი უფრო დეტალურად რომ წარმოგვიდგინოს თავისი პასუხი, თვითონ როგორ გადაჭრის ამ პრობლემას. და ახლა ქალბატონ მაკასთანაც მაქვს კითხვა. ახლა სამწუხაროდ მე ყურადღებით უსმენდი ქალბატონი მაკას მოხსენებას, მაგრამ აი ჩემთვის მაგალითად, რაც მაკავისაურა, აბსოლუტურად ყველაფერი იყო ნაცნობი. მაგალითებით, ტექსტებით და ასე შემდეგ. აი რა არის სიახლე მის მოხსენებაში? ანანო გისმენთ და შემდეგ მე უპასუხო. კი ბატონო, მადლობა კითხვისთვის. რა თქმა უნდა, ჩემი მოსაზრებები დიდად არ განსხვავდება აქ გამოთქმული აზრებისგან, თუმცა მეტნაკლებად არგუმენტირებული სხვა მოსაზრებებიც გამოჩნია, რომელიც არ მივიჩნია საჭიროდ რომ გამომეხატა. და მადლობა ქალბატონ მაკას ეს ხაზგასმით რომ აღნიშნა, მე მერჩივნა რომ სხვა ისაზრდები. სამწუხარო არ ვარ გამოხატეთ. კი, ახლა თქვენი კითხვის მიხედვით თქვენ მიხვდებით რას ფიქრობ ამ თემ საკითხზე დაახლოებით. ესიცით როგორი საკითხია, მე ვარ მეორე კურსზე, ახლა ვითვისებ ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა ესეთი გადაჭრითი პასუხი არ მექნება, თუმცა მე ვფიქრობ ერთ რამეს, რომ ჩემთვის ყოველთვის როდესაც პრობლემას ეხება, პრობლემის გადაჭრას ეხება ნებისმიერ საკითხზე ხო საქმე, ვფიქრობ რომ ყოველთვის ძალაერთობაში ეს პრინციპით უნდა ვიმოქმედოთ. ცოტა მოძველებულია ეს გამოთქმა, თუმცა ქალთა ფოლკლორული ანსამბლები არ გეთახმებით მოძველებაში? კი ბატონო. აი რა ცადე გიორგი.
თუმცა ვფიქრობ, რომ მე მესმის, რომ გაცხოვრებული მუშაობა ნამდვილად მიმდინარეობს ამ კუთხით მეცნიერების, ფოლკლორისტებისა და ეთნომუსიკოლოგების მხრიდან, თუმცა მათ ალბათ არ იქნება ალბათ ჩემი მხრიდან ცუდი, რადგან კითხვა დაისვა ამიტომ, რომ ცუდი თუ გაერთიანდები ან ჩამოყალიბდება რაიმე ისეთი ორგანიზაცია, რაც ასეთ საკითხებს გაუწევს ყურირებას და ფაქტობრივად თუნდაც იმ ფსევდოფოლკლორის შესახებ რომ ვისაუბრე და აღარ გავაგრძელე და გავამძაფრე. Ძალიან ცუდი მდგომარეობა გვაქვს ამ მხრივ და შემაკავებელი რაიმე მოქმედებები და მეთოდები თუ იქნება მივესალმები. Ასე რომ მე კი ვერ გადავჭრი საკითხს. ჩვეულებრივი რიგითი სტუდენტი, მე შემიძლია საკითხის დაყენება, ხოლო უკვე მეცნიერების საქმეა მათი გაერთიანება, ჩვენი ჩართულობა რა თქმა უნდა, ახალგაზრდებთან ერთად და აი ეს უკვე კი არ უნდა ვისაუბროთ, რომ აი პრობლემები არსებობს, ჩვენ ვიცით ყველამ ეს პრობლემები რომ არსებობს და უკვე გადაჭრის გზებზე უნდა ვიფიქროთ და მადლობა ამ კითხვისთვის. აი თქვენ როგორ გესახებათ ეს? აი ამიტომ აინტერესებს. მე ხო, მე ვეთანხმები გამოთმო აზრებს იმის შესახებ, რომ უნდა შეიქმნას 21 საუკუნეა და ელექტრონული აპლიკაციები უნდა შეიქმნას პატარ-პატარა ინფორმაციებით. მუზეუმებში და სკოლებში უნდა იქნას ეს შეტანილი რაღაც გარკვეული ლექციების სახით და ასეთი ფორმით შემიძლია ცალსახად გითხრათ გადაჭრის გზები. მადლობა. მადლობა. კარბოტონ მაკასმა. მაგატან. კი ბატონო. გიორგი, ეს საკითხი რომელიც მე ავიღე, მე არ მქონდა პრეტენზია რომ რაიმე ახალი და განსაკუთრებული მეთქვა, ეს არის ფაქტობრივად იმ ყველაფრის შეჯამება, რაც არსებობს. თავმოყრა არის იმ პრობლემატიკის, რომელიც არსებობს. ეს არის ეგრეთ წოდებული რაღაცა პანორამულად განხილვა ქალთა შემსრულებლობისა მოყოლებული 19 საუკუნის ბოლოდან დღემდე. აი ესეთი სახით ვთქვათ, აი ქრონოლოგიურად და ფაქტობრივად, აი ამ ყველაფრის დალაგება და ამ ყველაფრის მოწოდება და ამ ყველაფრის შესახებ ჩემი საკუთარი მოსაზრებების გამოთქმა, თუნდაც ამ პრობლემის წამოჭრა ჩემი აზრით უკვე არის ძალიან საინტერესო. ჩვენ ვიცით, რომ არსებობს შემსრულებლობის სახელმძღვანელო ედიშერ გარაყანძისა, სადაც უმთავრესად მაინც მამაკაცთა შემსრულებლობაზე არის საუბარი, თუმცა იქაც ქალთა შემსრულებლობაზე რამდენიმე აბზაცი არის განსაკუთრებით არა, იქ არის მოხსენიებული ქალები, რომლებიც მეტნაკლებად იყვნენ ჩართულნი მთელი ამ ხნის მანძილზე, მაგრამ ამას ისეთი ეპიზოდური ხასიათი აქვს. იქ მაინც სხვა აქცენტებია დასმული, პირველად შემსრულებლობაზე არის ძალიან დიდი აქცენტი და ყველამ ვიცით მოკლედ ეს წიგნი, მაგრამ ის, რაც მე გავაკეთე, ეს არის გარკვეულწილად თანამედროვე ხედვა. ეხა ედიშერის წიგნიდან გასული არის 30-40 წელი, ხო, რაც ბატონმა ედიშერ გარაყანძემ ეს ნაშრომი დაწერა და მას შემდეგ ძალიან ბევრი რამე. რამდენი? 25 წელი უფრო. 40 წელი ძალიან. არა, 30 წლის წინ შეიქმნა, 30 წლის წინ შეიქმნა მზეთამზე და ზუსტად არ ვიცი ხა ედიშერის ნაშრომი რომელ წელს ამაზე ნუ ვიდაო. 55 წელს არის დადებული. ფაქტია, რომ მას შემდეგ ძალიან აქტუალურია, ძალიან გაცხოვრდა შემსრულებლობის გაღრმავდა შემსრულებლობის ისადმი ინტერესი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ანსამბლი შეიქმნა მას შემდეგ, როგორც მამაკაცთა ისე ქალთა, ბევრი რამე გადაფასდა, ბევრი რამე შეიცვალა და ჩემი მიზანი იყო, რომ ის იმ ექსკურსის შემდეგ, რომელიც როგორც თქვი, ყველასთვის ნაცნობია და საინტერესო არის, თუმცა ესეთი სიახლე კვეთრი მასში არ არის, მე გადავწყვიტე, რომ თანამედროვე ხედვა შემომეთავაზებინა იმ ყველაფრის, რაც აი ბატონი ედიშერის ნაშრომის დაწერის შემდეგ მოხდა ჩვენს სასცენო შემსრულებლობაში ქალთა ანსამბლების კუთხით. ზოგადად ქალთა რეპერტუარის მკვლევრები მოგეხსენება ბევრი არ ყავს. ქალთა რეპერტუარის მკვლევარი ბევრი არ ყავს, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ როგორც პრაქტიკოსი შემსრულებელი და როგორც ამ საკითხებში მეტნაკლებად ჩახედული, რაღაცნაირად თანამედროვე ვიფიქრე, რომ თანამედროვე ხედვა არ იქნებოდა ინტერეს მოკლებული დღევანდელი, მით უმეტეს დღევანდელი კონფერენციის თემატიკის გათვალისწინებით.
Tu gaveți șans kitvas pasqvi ძალიან გამიხარდება და მე არ ვაპირებ გაჩერებას, იმიტომ რომ ანანოს კვლევამ ძალიან სერიოზული საკითხები, კი ბატონო, ძალიან სერიოზული პრობლემები დაგვანახა და მე პირადად როგორც ეთნომუსიკოლოგი, როგორც შემსრულებელი, როგორც ლექტორი შევეცდები რომ აი ამ საკითხებზე ჩემ სტუდენტებთან ვიმუშაო, თვითონ მეც ჩავატარე მინი გამოკვლევა, როგორც მოგახსენეთ, ამანაც ძალიან ბევრი ანსამბლი გამაცნო და ბევრი რამ დამანახა, ასე რომ ეს ყველაფერი სტარტი იქნება ერთგვარი იმისთვის რომ სამომავლო და ეს კვლევა კიდევ საინტერესო გახდეს და პრაქტიკულად ჩვენ დავინახოთ რაღაცა ჩვენთვის სასურველი შედეგები ამ თვალსაზრისით. კეთილი მეგობრები, მე სიახლეს. მე დავამატებდი მაკას ნათქვამს, რომ მე ვფიქრობ ესეთი სახე, როგორც მაკამ წარმოგვიდგინა, მე ვფიქრობ, რომ რაღაცა პირველი არის ესეთი ტიპიება. აი ასეთი სახით, როგორც მაკამ წარმოგვიდგინა, ამიტომ ეს უკვე გარკვეულწილად არის სიახლე. მაკამ ერთადერთი პატარა ჩამატება მინდოდა, იმიტომ რომ ძალიან მრავლად ჩამოთვალე შენ ეს ხალხთა ფოლკლორული ანსამბლები და დავამატებდი მე ბათუმელების ანსამბლ აიდიოს, რომელიც მართალია ახლა დაიშალა, მაგრამ იალონზე, იგივე იაგუნდზე და ბევრ ანსამბლზე უფრო ადრე არსებობდა. კი, სხვათაშორის ვიკითხე მე ანსამბლის შესახებ და მითხრეს რომ დაიშალაო და ამიტომ მე ამჯერად ის ანსამბლები მოვიყვანე, რომლებიც ფუნქციონირებენ, იმიტომ კიდევ რამდენიმე ანსამბლი იყო, რომელზეც მითხრეს რომ აღარ არსებობს და დაიშალაო და ამიტომ აღარ, თუმცა ალბათ მე მგონი რომ საინტერესოა, იმიტომ რომ დაიშალა. მეც უნდა იყოს. რომ რაღაც გარკვეული პერიოდი იასერტი და მე მეორეც მათი გამოცდილებაც გასწინებდა მნიშვნელოვანი. კარგი, რა ვიცი, დრო ცოტა გვაქვს. თუ ვინმე აქვს კითხვა, იქნებ პირადში მოკლე დრო დავამატო, თუ შეიძლება, უბრალოდ კარგის გამოხმაურებასთან მეც გეთანხმებით ქალბატონინო, რომ ნამდვილად სიახლე იყო მაკას, ქალბატონი მაკას ნაშრომი, იმიტომ რომ ასეთი ფორმით, ესე ქრონოლოგიურად ისტორიულ ჭრილში ქალთაშემსრულებაზე არავის არ გაუმახვილებია ყურადღება, ამიტომ გიორგის მე ვერ დავამატებდი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ორივე მომხსენებელს, ძალიან საინტერესო ინფორმაციისთვის, ჩემთვისაც რომ დათოს უმბაძის ნაშრომები, იგივე ედიშენის ნაშრომები წაკითხული მაქვს და მე გამიხარდება, პირიქით, თუ კიდე მეტი სიახლე იქნება. დიახ, ანუ ამ ფორმით შეიძლება აღიარო, რომ ინფორმაციული ფრაზაზისი რამდენადაც ქალბატონი მაგ დაქვიათ, ხო? არა, ანანო ბოტიში, რამდენადაც ანანოს მოხსენება იყო ძალიან საინტერესო და ძალიან ბევრი სიახლის მომდენი, თუმცა ძირითადი საკითხები რა თქმა უნდა იქაც ვიცოდნენ და ფოლკლორისტი ვარ, რაც თავარია და მაგრამ აი მისი მიდგომა ძალიან მომეწონა. ქალბატონი მაკასთან ბევრ ინფორმაციულ სიახლეს ველოდი. თქვენი აზრია, თუ შეიძლება მე დავახდო. მე უნდა გაგეცი პასუხი ახლა თქვენს და კი ბატონო, ახლა მე აღარ დავახდო. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ორივე მომხსენებელს და მე უბრალოდ ერთი ანანოსთან დაკავშირებით ერთი მენიშნა, რომ აი აპლიკაცია არ ვიცი რამდენად მოხერხდება, მაგრამ აი მაკადამ ერთთან სამში ვარ და ესეთ რაღაცა ვიფიქრე, მუზეუმში ჩვენ გვაქვს mailing listi და ჩვენს აქტივობებს ყოველთვის მე მგონი უმეტესობას მოგდით ხოლმე, რომ აი მუზეუმში ეს ტარდება, ის ტარდება. შეიძლება ნანინას გავაკეთოთ მაკა ესეთი რაღაცა, რომ ნანინას მეილით დავუშვათ, მივაწოდოთ საზოგადოებას ეს ინფორმაცია, რომ ანსამბლი ამას აპირებს, ეს აქტივობა და ეს ძალიან კარგი და მე ვფიქრობ საჭირო რაღაცა იქნება, ან SMS-ის ან მეილ. იცით რა, სწორედ ამას გულისხმობდი, როცა ვთქვი, რომ ანანოს კვლევაში გამოიკვეთა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საგულისხმო მომენტები, რომლებიც გასათვალისწინებელი იქნება არა მარტო ჩვენს მიერ, არამედ ყველა ანსამბლის მიერ და აი ამაზე უნდა ვიზრუნოთ, რომ აი ეს პრობლემა ყველა ანსამბლს გავაგებინოთ და გავუზიაროთ რაღაცნაირად. ალბათ კიდევ ერთი კონფერენციას, მაგრამ კონფერენციის ფარგლებში მაინც კონფერენცია მაინც ვიწრო არის, ამიტომ უნდა ვიფიქროთ ეს როგორ მოვახერხოთ. და ფსევდო ძალიან დიდი მადლობა. ერთის თქმა რომ ფსევდო ფოლკლორზე მეც რამდენიმე წელს წინ გავაკეთე ეს თი სოციოლოგიური გამოკითხვა, რომ დავშ რამდენად იცნობდნენ სტუდენტები ფოლკლორს
folclorul ansamblul și zogada de coda, nu, s-a modisat ce de gebi mi vihero, da mi s-a helesc cu tot ce s-a metia, da rahat se se tipo corta în absolut, da arahloscopi, da nu, nu, obet cu antanatico, homs gaussient cu nahsenetro, da zaimet erse, ca o caleb și vinda s-a helesc calta, am pseudopocus. Sopo, mai ți traris, mi-e șemizi amaze. Concretul pasu care biga cu tara marto irtira ai zalian bevri o eseti da sahle bolitum sa tavshevi ca avem imitorat sa da uherculi ikne bun pentru ca damian eps metuit snobda sa da agat armi machnia ro eca amas pasu care se concretul bat galcet tum sa minda hazgas mitavonicno rom es pasu care biga zalian gusa clavia da zalian bevri eseti dremandeli ansambli da Sahelda, Romel Sarto Dara riscavșe și folclor. Tanda mi-a cinat rom es folclorul Ligupia. Da, i-am sacit, Zalian Didi Uradreba și Irdeban. Iba, ona s-a pus, ce ghidli a piradat taela para comere. Da, i-am metat și pe trecerea. Ravici, schoip, tu ai ce-i camarta, ce-i învăț pe Europa. Aici vin meschide vaxua, s Mă maxim, anu tava matep, că ansamblul bicișam un atualit, anu eskit chiari met maxim să boli, că ni dalia se interesa iuca didi matlaba, da eștava matep, de esm zeșina daut eretavant, xais urjam fițarista, thelav fițaris ansambli zeșina, romulșit metum gairita, iama sabs. Didi madloba.